1917 წლის 12 მარტს 25 მარტს ახალი სტილით კვირა დღეს ცხეთისვეტის ხობოში თავი მოიყარა უამრავმა ქართველმა 10000-მდე ადამიანმა. აქ იყვნენ ქართველი სასულიერო და საერო პირები. ფაქტიურად გამართა საქართველოს დიდი სახალხო საეკლესიო კრება, რომელმაც მიიღო ისტორიული მნიშვნელობის გადაწყვეტილება საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის შესახებ. კრების გადაწყვეტილება გულისხმობდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენას. ნათქვამი იყო დოკუმენტში, რომ გრძელდება საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია ამ დღიდან, ანუ 12 მარტიდან, რომ დროებით საქართველოს საეკლესიო საქმეების გამგებლად ინიშნება გურია სამეგრელოს ეპისკოპოსი ყოვლადსამღვდელო ლეონიდე და რომ საქართველოს მართვა გამგეობას შეასრულებს დროებითი აღმასრულებელი კომიტეტი. საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებელი მართველობა გაუქმდა 1811 წელს, როდესაც რუსეთის ხელისუფლებამ პეტერბურგში გაიწვია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ანტონ მეორე, გაუქმდა საკათალიკოსო და მის მაგივრად დაწესდა საეგზარქოსო. მას შემდეგ საქართველოს ეკლესიას საუკუნეზე მეტი ხნის განმავლობაში მართავდნენ პეტერბურგში დანიშნული ეგზარქოსები. მთელი ამ 6 წლის განმავლობაში არ დამცხრალა, არ განელებულა ქართველ მოღვაწეთა სურვილი, რომ აღედგინათ საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებლობა. განსაკუთრებით აქტიურად გაიშალა ბრძოლა საქართველოს ეკლესიის აღდგენისათვის 20 საუკუნის დასაწყისში. ამ საქმესაც სათავეში ედგა დიდი ილია ჭავჭავაძე სხვა ქართველ ცნობილ მოღვაწეებთან ერთად და რასაკვირველია ქართველი მღვდელმთავრები, მათ შორის აღსანიშნავია ორი ეპისკოპოსი, ეპისკოპოსი კირიონი და ეპისკოპოსი ლეონიდე. თავისი მამულიშვილური საქმიანობის გამო ისინი დევნა შევიწროებას განიცდიდნენ და ამ შემთხვევაში განსაკუთრებით აღსანიშნავია ეპისკოპოსი კირიონი, რომელიც მართლაც საშინელ შევიწროებასა და დევნას განიცდიდა, მიუხედავად იმისა, რომ მღვდელმთავარი იყო. რაღაცა დაუწერელი კანონი არსებობს, რომ როდესაც ქვეყანას ძალიან გაუჭირდება, უკიდურესად გაუჭირდება, აი სწორედ მაშინ გამოჩნდებიან ხოლმე ისეთი ადამიანები, რომლებიც ქვეყნის ჭირს საკუთარ წყვლად მიიჩნევენ და ყველაფერ ცდილობენ, რომ აი ეს ჭირი ქვეყანას მოაშორონ. აი სწორედ ასეთი ადამიანი გახლდათ კირიონ საძაგლიშვილი. უცნაური ისტორიის ადამიანი, საოცარი ისტორიისა, რომელსაც აი ისეთი საოცარი ტრაგედია დაემართა, პირადი ტრაგედია, აი გაუწყდა ცოლშვილი, რაღაცა. აი იობის ტანჯვა გადაიტანა ამ კაცმა და სწორედ ამ ტანჯვის გზით მივიდა ჩემის აზრით ღმერთთან და ეს ერთგვარად მის ფსიქოლოგიურ პორტრეტს რაღაცნაირად ამთლიანებს. კათოლიკოს პატრიარქი კირიონი ერისკაცობაში გიორგი დაიბადა 1855 წელს ქართლში, სოფელ ნიკოლში, ქვემო ნიკოლში, მღვდელ იერონიმე საძაგლიშვილის ოჯახში. პირველდაწყებითი განათლება მან მიიღო მისი მამის მიერ დაარსებულ ანანურის სამრევლო სკოლაში, შემდეგ სწავლობდა გორის სასულიერო სასწავლებელში. 1876 წელს მან დაამთავრა თბილისის სემინარია და იმავე წელს ჩაირიცხა რუსეთის იმპერიის ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ საღვთისმეტყველო სკოლაში, კიევის სასულიერო აკადემიაში, რომელიც ღვთისმეტყველების კანდიდატის ხარისხით დაამთავრა 1880 წელს. და 1880 წლიდან 83 წლამდე ის მსახურობდა ოდესაში სასულიერო სემინარიის ინსპექტორის თანაშემწედ, ხოლო 83 წელს დაბრუნდა საქართველოში და ამ დროიდან დაწყებული 90 წლამდე მსახურობს საქართველოს სხვადასხვა ქალაქების სასულიერო სასწავლებლებში: თელავში, გორში, ქუთაისში და 1891 წელს მკვიდრდება თბილისში. 1896 წელს გიორგი საძაგლიშვილის ცოლ-შვილი გარდაეცვალა. იმავე წლის 6 სექტემბერს იგი აღიკვეცა ბერად და ეწოდა სახელი კირიონი. მღვდელმონაზონი კირიონი დანიშნეს ქვათახევის მონასტრის წინამძღვრად. ხოლო 1898 წლის 22 აგვისტოს, ზუსტად 2 წლის შემდეგ, აი ამ შენობაში, საეგზარქოსო შენობაში, რაც დღეს განთავსებულია საქართველოს საპატრიარქო, მოხდა მისი სახელდება ეპისკოპოსად. 23 აგვისტოს, მეორე დღეს, სიონის საკათედრო ტაძარში,
მოხდა კირიონის ხელდასმა ალავერდელ ეპისკოპოსად. Ალავერდში ჩასვლისთანავე ეპისკოპოსმა კირიონმა ხელი მოკიდა დიდ აღდგენის სამუშაოებს. Საქმე იმაშია, რომ ალავერდის დიდებული ტაძარი მოველობის გამო განადგურების პირას იყო მოსული და ეპისკოპოსმა კირიონმა შეადგინა პროექტი და შემდეგ საკუთარი ხარჯებით დაიწყო ტაძრის აღდგენა. ამავე დროს ეპისკოპოსმა კირიონმა დაიწყო კახეთის ეკლესია მონასტრებში დაცული ქართული სიძველეების შესწავლა და უამრავი ხელნაწერი გადაარჩინა და შემდეგ გადასცა საქართველოს საეკლესიო მუზეუმს. ქართულ ხელნაწერებზე, ქართულ სიძველეებზე ზრუნვა მან დაიწყო ჯერ კიდევ ქათახევის მონასტერში მოღვაწეობის დროს. Და ის არამარტო ავლენდა, თქვა, ძველ ქართულ ხელნაწერებს და უვლიდა ამ ქართულ ხელნაწერებს, არამედ სწავლობდა ზეპირ სიტყვიერების ნიმუშებს, სწავლობდა ხალხის ნეჩვეულებას. Საერთოდ ძალიან დიდია და საბწუხაროდ ბოლომდე შეუსწავლელი, ჯერ კიდევ შეუსწავლელი კირიონის მეცნიერული მემკვიდრეობა. მე-19 საუკუნის 80-იანი წლებიდან ქართულ პერიოდიკაში, ქართულ პრესაში ჩნდება მისი საინტერესო ეთნოგრაფიული ეტიუდები, მისი წერილები საქართველოს ისტორიასა და საქართველოს ეკლესიის ისტორიაზე, ზეპირ სიტყვიერების ისტორიაზე. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, უწმიდესი და უნეტარესი კირიონ მეორე, გარდა იმისა, რომ იყო დიდი საეკლესიო მოღვაწე, ამავე დროს იყო გამოჩენილი ქართველი მეცნიერი. ის ჯერ კიდევ სრულიად ახალგაზრდა, განსაკუთრებულ პატივისცემას და ინტერესს ამჟღავნებდა ქართული საისტორიო მეცნიერებისადმი. შემდგომ პერიოდში უკვე კიევის სასულიერო აკადემიის დასრულების შემდეგ, როცა იქ საქართველოში ბრუნდება, აქვეყნებს ნაშრომებს წმინდა მეფე მირიანი, წმინდა ნინოს ქართველთა განმანათლებელი, წმინდა მეფე ვახტანგ გორგასალი, დავით აღმაშენებელი, თამარი. ეხლა ეს ნაშრომები იმით იყო განსაკუთრებით აღსანიშნავი, რომ მე-19 საუკუნის 80-90-იანი წლების ქართული ისტორიოგრაფიის დონეს ითვალისწინებდა და თავისი კრიტიკული დამოკიდებულება საისტორიო წყაროებისადმი, გარკვეული მიგნებები ამ თუ იმ საკითხთან დაკავშირებით მართლაც გამორჩეული იყო. განსაკუთრებით საინტერესოა კირიონის ნაშრომი, რომელიც 1910 წელს გამოიცა. ეს არის ივერიის კულტურული როლი რუსეთის ისტორიაში. შეიძლება ამ ნაშრომს ძალიან ბევრი რამ სადაოდებულებები ჰქონდეს, მაგრამ იმდენად მრავალფეროვანი წყაროები აქვს მას განხილული, რომ იმ დროისათვის ნიკომარი, შახმატოვი და სხვა რუსი მეცნიერები განსაკუთრებით აღფრთოვანებას და განცვიფრებას ვერ მალავდნენ, რომ როგორ მოახერხა ამდენი საისტორიო საბუთების მოძიება. და ეპისკოპოსი კირიონი, შემდგომ კათალიკოს პატრიარქი კირიონ მეორე, განსაკუთრებით კარგად იცნობდა პეტერბურგის, მოსკოვის, კოლნოს არქივების საარქივო მასალებს, რომლებიც საქართველოს შეეხებოდა, არა მარტო საქართველოს, რუსეთის ისტორიასაც. ძალიან დიდი დამსახურება მიუძღვის ეპისკოპოს კირიონს ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების წინაშე, საქართველოს საისტორიო და საეთნოგრაფიო საზოგადოების წინაშე, რომლის საპატიო წევრადაც ის იყო არჩეული. კირიონის სახელს უკავშირდება აგრეთვე საქართველოს საისტორიო საეთნოგრაფიო საზოგადოებისათვის დიდძალი ხელნაწერების შეწირვა. 68 ხელნაწერი გადასცა საისტორიო საეთნოგრაფიო საზოგადოებას და ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას. ამავე დროს მდიდარი ნუმიზმატიკური კოლექცია, რომელიც დღეს ჩვენს ჯანაშიას სახელობის მუზეუმშია დაცული, სწორედ კირიონის შეგროვილია. 1900 წელს კირიონი ალავერდიდან გორის ეპისკოპოსად გადმოყავთ. ამ დროისთვის მას უკვე დაწყებული აქვს საკმაოდ აქტიური მოღვაწეობა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენისათვის. ეს დასაკვირველია შეუმჩნეველი არჩევა რუს საეკლესიო თუ საერო ხელისუფლებას, მით უმეტეს რომ კირიონმა გარშემო შემოიკრიბა განათლებული ქართველი სამღვდელოება და ფაქტურად სათავეში შეუდგა ავტოკეფალისტების ბრძოლას. საჭირო იყო მისი განეიტრალება და კირიონი საერთოდ გადაასახლეს საქართველოდან. საქმე მდგომარეობდა იმაში, რომ საეკლესიო წესების თანახმად ეკლესიის ავტოკეფალია ეფუძნება სახელმწიფოებრივ დამოუკიდებლობას. ეკლესია, რომელიც ითხოვს თავის ავტოკეფალიას, უნდა ეფუძნებოდეს რომელიმე კონკრეტულ ადმინისტრაციულ სახელმწიფოებრივ ერთეულს. ამ დროს საქართველო არ არსებობდა დამოუკიდებელი
ადმინისტრაციული ერთეული სახითაც კი მოგეხსენება საქართველოს იყო ნაწილი რუსეთის იმპერიისა და თვითონ რუსეთის იმპერიაში არსებობდა საქართველო არა როგორც დამოუკიდებელი ერთეული არამედ როგორც თბილისისა და ქუთაისის გუბერნიები საქართველოს ოკრუგის ოხუმისა და ბათუმის სამხედრო ოკრუგები როგორც უწოდებდნენ მაშინ ამიტომაც ცხადია რუსი საეკლესიო მოღვაწეები იმ დროისათვის აცხადებდნენ კიდევაც რომ შეუძლებელი არსებობდეს ავტოკეფალია ქვეყნისა რომელიც არ არსებობს პოლიტიკურ რუკაზე რომელიც არ არსებობს ადმინისტრაციულად და სწორედ ამის გამო მოხდა უდიდესი სახის სამუშაო შესრულდა კერძოდ რა საჭირო იყო ჩამოყალიბებულიყო საქართველო როგორც ავტონომიური ერთეული მაინც რუსეთის იმპერიაში მაშასე ავტოკეფალიის საკითხი მჭიდროდ დაუკავშირდა ქვეყნის ერთიანობას და სარწმუნოებრივი პრობლემები პოლიტიკურთან გადაიხლართა. ეპისკოპოსი კერეონი ძალზე სახიფათო, ერთი შეხედვით უიმედო ბრძოლის ეპიცენტრში აღმოჩნდა. დაიწყება მისი პილიგრიმობა რუსეთის უკიდეგანო სივრცეებში. 1902 წელს მას აგზავნიან კამენეც-პოდოლსკის ეპისკოპოსად. 1903 წელს ის გადაყავთ ხერსონის ეპარქიაში. 1904 წელს ის ორიოლის ეპისკოპოსია. 1906 წელს რუსეთის საეკლესიო ხელისუფლება და საერო ხელისუფლებას დიდ შეცდომას უშვებს. მას აწესებენ სოხუმის ეპისკოპოსად. სოხუმის ეპარქიაში მუშაობისას კირიონი დიდ მოღვაწეობას, დიდ საქმიანობას ეწევა ქართული ეკლესია მონასტრების განმტკიცებისათვის და აღორძინებისათვის. რასაკვირველია, ეს უნდა აღკვეთილიყო და აღიკვეთა კიდეც. სოხუმიდან ერთი წლის შემდეგ კირიონი გადაყავთ კოვნოს ეპისკოპოსად. ხოლო სულ მალე მას საერთოდ ჩამოართვეს ეპისკოპოსის ხარისხი და გაგზავნეს სტამბოლის გუბერნიაში ერთ-ერთ შორეულ მონასტერში. საქმე იმაშია, რომ 1808 წლის მაისში თბილისში მოკლეს საქართველოს ეგზარქოსი ნიკონი და კირიონს დააბრალეს ამ ყველობაში მონაწილეობა. ეს აბსურდული და ცივისწამებული ბრალდება იდეად მართლაც აბსურდული იყო, რომ აღაშფოთ არამარტო ხალხი საქართველოში ქართული საზოგადოება, არამედ საზოგადოება რუსეთშიც. ევროპაშიც კი შეიქმნა კირიონის უფლებების დაცვის საზოგადოება. ევროპაში ეს ამბავი გაიტანა ოლივერ უორდროპმა. მხოლოდ 1912 წელს მისცეს კირიონ საშუალება, რომ დაეტოვებინა ტამბოვის გუბერნია და ჩამოსულიყო ხერსონში. 1915 წელს ის აღადგინეს ეპისკოპოსად, დანიშნეს ვიცებსკისა და პოლოცკის ეპისკოპოსად და საქართველოში დაბრუნების უფლება მას არ მისცეს. მოხდა ჩვენ უფალმა ღმერთმა, ეს იყო დიდი წყალობა, რომ რუსეთში მოხდა საშინელი გადატრიალებები, აჯანყებები და ამის შედეგად ქართველმა ხალხი მოითქვა და საქართველო გაერთიანდა. გამთლიანდა და როგორც სახელმწიფო წარსდგა სოფლიოს წინაშე 1918 წელს. ასე რომ რომ არ ყოფილიყო ეს კერიონის ეს დაღალავი მოღვაწეობა და ლეონიდესი და ჩვენი ეკლესია მოღვაწეობისა საქართველოს სახელმწიფოებრივი ესე გაერთიანება შესაძლებელი იქნებოდა თუ არა, ეს ძალზე საეჭვო არის. ამას ჭირდება და დიდი მომზადება. ქართულმა სამღვდელოებამ ისარგებლა იმ მდგომარეობით, რომელიც ამ დროს შეიქმნა რუსეთში, იმ დიდი პოლიტიკური ცვლილებებით, რომელიც რუსეთში განხორციელდა 1917 წლის თებერვალ-მარტში მეფის გადადგომით, დროებითი მთავრობის შექმნით და აღასრულა ქართველთა არაერთი თაობის ნატრა და ამავე დროს კანონიერი მოთხოვნა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენას. 1917 წლის მარტში საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის გამოცხადების მომენტისათვის ეპისკოპოს კირიონი არ იყო საქართველოში. მან გამოაგზავნა დეპეშა, რომელიც წაიკითხა სვეტიცხოველში. დეპეშა მთავრდებოდა სიტყვებით: გაუმარჯოს თავისუფალი ქვეყნის თავისუფალ ეკლესიას. საერთოდ ეს პერიოდი 1917 წლის მარტიდან სექტემბრამდე იყო ეკლესიის ახალი სტრუქტურების ჩამოყალიბების პერიოდი. ეს იყო რუსეთის საერო ხელისუფლებასთან, დროებით მთავრობასთან და საეკლესიო ხელისუფლებასთან ავტოკეფალიის ცნობის და აღიარების გარშემო მოლაპარაკების პერიოდი. საკმაოდ რთული პერიოდი და სექტემბერში დაგეგმილი იყო საეკლესიო კრების მოწვევა, რომელიც აირჩევდა კათოლიკოს პატრიარქს. მოვლენები ძალიან სწრაფად ვითარდებოდა და ვიცებსკში მყოფი კირიონი, ერთ-ერთი გამორჩეული ქართველი მღვდელმთავარი, რომელიც ალბათ ყველაზე დიდ დევნას განიცდიდა სწორედ ავტოკეფალიის აღდგენისათვის ბრძოლის გამო,
ის თითქოს მიავიწყდათ. მაგრამ არა, ქართველ მორწმუნეთა ჯგუფი გაემგზავრა კირიონთან თხოვნით, რომ ჩამოსულიყო, დაბრუნებულიყო საქართველოში და მიიღო მონაწილეობა საეკლესიო კრების მუშაობაში და დაესახელებინა თავისი კანდიდატურა კათოლიკოს პატრიარქის არჩევნების დროს. კირიონმა ყურადღებით მოისმინა თანამემამულეთა თხოვნა, დიდი მადლობა გადაიხადა, მაგრამ საქართველოში ჩამოსვლაზე და კენჭისყრაში მონაწილეობაზე კატეგორიული უარი განაცხადა. მიუხედავად ამისა, ქართველთა დაჟინებული თხოვნით ის იძულებული გახდა მაინც, რომ 1917 წლის ზაფხულში ჩამოსულიყო თბილისში. არაგვის ხეობაში მას დახვდა 120 ქართველი მხედარი გიორგი ყარანგოზეშვილის მეთაურობით, რომლებმაც ჩამოაცილეს კირიონი თბილისში. აქ კი მას შესანიშნავი ბრწყინვალე დახვედრა მოუწყვეს. კირიონი მაშინვე იმთავითვე ჩაება საეკლესიო კრების მოწვევის მოსამზადებელ საქმიანობაში. 1917 წლის 8 სექტემბერს თბილისში სიონის საკათედრო ტაძარში მუშაობა დაიწყო საქართველოს ეკლესიის ადგილობრივმა კრებამ, რომელსაც რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი უნდა განეხილა და ამ მნიშვნელოვან საკითხთაგან ერთ-ერთი მთავარი იყო კათოლიკოს პატრიარქის არჩევა. 17 მაისს კათოლიკოს პატრიარქობის კანდიდატებად დასახელდნენ მღვდელმთავრები მიტროპოლიტი ლეონიდე და ეპისკოპოსი კირიონი. გაიმართა ფარული კენჭისყრა, რომელშიც მონაწილეობდა 240 დელეგატი და ამ ფარულმა კენჭისყრამ გამოავლინა გამარჯვებული. კათოლიკოს პატრიარქად აირჩიეს კირიონი, ეპისკოპოსი კირიონი. მან მიიღო 241 ხმა, 210 ხმა, 11 ნაკლები მიიღო მიტროპოლიტმა ლეონიდამ. ეს იყო უაღრესად მნიშვნელოვანი მოვლენა საქართველოს ისტორიაში, საქართველოს ეკლესიის ისტორიაში. 106 წლის შემდეგ საქართველოს ეკლესიას სათავეში უდგებოდა კვლავ მღვდელმთავარი კათოლიკოს პატრიარქის ტიტულით. ქართველებმა განსაკუთრებულად აღნიშნეს კათოლიკოს პატრიარქ კირიონის აღსაყდრება სვეტიცხოვლოში, რომელიც სვეტიცხოვლობის დღესასწაულს დაემთხვა. აღსაყდრების დღეს სვეტიცხოვლოში მოვიდა ქართული საზოგადოების საუკეთესო ნაწილი, აქ იყვნენ საქართველოში ამ დროს მყოფი უცხოელი დიპლომატები. გავარდა ეს საშინელი ხმა, რომ ესე იგი ემუქრება მას მტრის ხელი, რომ შესაძლებელია ზუსტად სწორედ იმ რიტუალის დროს მოხდეს საშინელი ტრაგედია და საშინელი ლაქა. ილიას მკვლელობის შემდეგ ალბათ მეორე ასეთივე დონის ლაქა და ლაფში ამოისვლებოდა ჩვენი სინდისი კიდევ ერთხელ, რომ აი ამ წმინდა საყდარში მოეკლათ, ასე ვთქვათ, პრეტენდენტი აი ამ კათოლიკოს პატრიარქობის, ეროვნული დემოკრატიული პარტიის ახალგაზრდა წევრი, ახალგაზრდები წავიდნენ მცხეთაში და აი ამ რიტუალის დროს წინ აეფარნენ, ესე იგი, კირიონ საძაგლეშვილს. რომ ვინმე ვერ აქვს და აი ესე ბუხანაც, მართლაც არ ჩაედინა ეს დიდი ცოდვა და თუ კითხვა გავარდებოდა მათ მოხვედროდათ პირველ რიგში და არა აი ამ შესანიშნავ წმინდა კაცს მართლაც. იყო ბევრი საუბარი და ლაპარაკი იმაზე, რომ ეს ყველაფერი იყო ჭორები, რომ ეს ვიღაცა მოეგონა მტრებმა, მაგრამ ეს რომ უსაფუძლო ჭორები არისო სამწუხაროდ რამდენიმე თვეში დამტკიცდა. კათოლიკოს პატრიარქად არჩევის შემდეგ უწმინესმოდა ვოლონტარესმა კირიონმა წერილები გაუგზავნა მართლმადიდებელი ეკლესიების მეთაურებს, სადაც ძალიან მოკლედ, მაგრამ საფუძვლიანად ასაბუთებდა საქართველოს ეკლესიის უფლებას ავტოკეფალიაზე და ითხოვდა ამ ავტოკეფალიის ცნობას. თუმცა რუსეთის ეკლესიის პოზიციის გამო მაშინ ეს საკითხი დადებითად ვერ გადაწყდა. კათოლიკოს პატრიარქის წინაშე ამავე დროს ბევრი ძალიან რთული პრობლემა იყო გადასაჭრელი. საჭირო იყო გაპარტახებული საეკლესიო ქონების კვლავ შეგროვება. მას უნდა ეზრუნა საეკლესიო ლიტერატურის გამოცემაზე, ეკლესიების აღდგენაზე, ტაძრების აღდგენაზე. მას უნდა შეექმნა ელემენტარული პირობები სასულიერო პირების ცხოვრებისათვის. ეს მართლა ძალიან რთული პრობლემები იყო იმ დროის საქართველოში და კათოლიკოს პატრიარქი კირიონი ჩეული გულმოდგინებით შეუდგა ამ პრობლემების გადაჭრას. მაგრამ ამ პრობლემების გადაჭრის მოგვარების გზაზე კათოლიკოს პატრიარქ კირიონს ძალიან ბევრი წინამდგომობა შეხვდა. მან არათუ ვერ პოვა მხარდაჭერა საერო ხელისუფლებისაგან, რომელიც ამ დროს ათეისტურ პოზიციებზე იდგა, არამედ სამღვდელოების ნაწილის წინამდგომობა მის პოლიტიკას. დაიწყო ინტრიგები, დაიწყო ცილისწამებრივი სტატიების ბეჭდა კათოლიკოს პატრიარქზე, არ ერიდებოდნენ იმას, რომ წერენ კათოლიკოსზე, არ ერიდებოდნენ ლანძღვა გინებას. მოკლედ
patriarhii Chagdes uagresat rtul vitarebashi, rodesats როგორც ამბობდა მის დაგზავნაზე ნიკიტა თალაკვაძე, ის მარტო აღმოჩნდა მთელს საქართველოში და მას ყველა შემოეცალა გარშემო. კათოლიკოს პატრიარქად არჩევის შემდეგ პატრიარქი კირიონი ხშირად დადიოდა, ხშირად ამოდიოდა ამ მონასტერში, მარტყოფის ღვთაების მონასტერში, სადაც იყო მისი საზაფხულო რეზიდენცია. იმ ალბათ დღესაც ის თბილისიდან მარტყოფისკენ წამოვიდა და სწორედ აქ ამ მონასტერში დატრიალდა ტრაგედია. აქ მოკლეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი კირიონი. 26 ივნისსაც კათოლიკოს პატრიარქი კირიონი დღისით პირველ საათზე გამოვიდა თბილისიდან და წამოვიდა მარტყოფის მონასტრისკენ. საღამო ხანს ჩამოვიდა მონასტერში თავის მდივანთან და უერთგულეს პიროვნებასთან ერთად, არქიმანდრიტ ტარასისთან ერთად. Მას ძალიან პატარა მოსასვენებელი ოთახი ჰქონდა მარტყოფის მონასტრის ტერიტორიაზე. საღამოს, როგორც ყოველთვის, ის გავიდა თავის ოთახში და დილით ის ტყვიით გაგიმრული იპოვეს თავის საძინებელ ოთახში. ტრაგედია დატრიალდა აი აქ, აი ამ პატარა ოთახში, სადაც კუთმედეს კირიონს ღამე ეძინა. გვერდით ოთახში ეძინა მის დივანს არქიმანდრიტ ტარასი კანდელაკს. თავისთავად ცხადია, რომ მაშინვე გამოირიცხა თვითმკვლელობის ვერსია, თუმცა კი ბევრი ცდილობდა ეს დაევრილებინა თავად უწმიდეს კირიონისთვის, რომ ამ თავი მოიკლა, მაგრამ ეს შეუძლებელი აღმოჩნდა, ასეთი ბრალდების დამტკიცება. საქმე იმაშია, რომ თავად პატრიარქი საწოლში იწვა, ხოლო მისი იარაღი შუა ოთახში იყო თან ჩაკეტილი. კათოლიკოს პატრიარქ კირიონის ეს საიდუმლოებით მოცული მკვლელობა არ გახსნილა, თუმცა მკვლელობის რამდენიმე ვერსია არსებობდა. მაინც ვინ შეიძლება და ყოფილიყო კირიონ მეორის მკვლელობით დაინტერესებული? პირველ ყოვლისა ის ხალხი, ვისაც მისი ეროვნული პოზიცია, დიდი ავტორიტეტი და ამავე დროს სრულიად მოულოდნელი შედეგები 1917 წლის 17 სექტემბერს საეკლესიო კრებაზე არჩევნების სრულიად მოულოდნელი შედეგები იყვნენ განცვიფრებული. აი ეს ხალხი შეიკრიბა ერთად. მარტყოფის მონასტრიდან უწმინდესი კირიონი გადმოასვენეს თბილისში და დაასვენეს ანჩისხატის ტაძარში. ტაძარში, სადაც ის მთელი თავისი კათოლიკოსობის განმავლობაში აღავლენდა წირვალ ლოცვას. 7 ივლისს უწმინდესი და უნეტარესი კირიონი დაკრძალეს თბილისის სიონის საკათედრო ტაძარში. კათოლიკოს პატრიარქ კირიონის დაკრძალვაზე შესანიშნავი სიტყვა წარმოთქვა მისმა თანამებრძოლმა დეკანოზმა ნიკიტა თალაკვაძემ, რომელმაც მარტყოფში დატრიალებული ტრაგედია წიწამურის ტრაგედიას შეადარა, ანუ ილიას მკვლელობას. და ეს მართლაც ასე იყო. ერთ საუკუნეში, ერთ ათწლეულში ქართველობა მეორედ კლავდა ერის სულიერ მოძღვარს. მოკლეს ილია, გავიდა 11 წელიწადი და მოკლეს კათოლიკოს პატრიარქი კირიონი. სადაშორის ამავე სიტყვაში ნიკიტა თალაკვაძემ მოიყვანა თავად კათოლიკოს პატრიარქ კირიონის მიერ გარესოლებამდე რამდენიმე დღით ადრე ნათქვამი აზრი იმაზე, თუ რა სულიერ მდგომარეობაში არის ქართველი ერი, თუ რა დაპირისპირება ამ დროს საქართველოში. მე მგონი ღირს, რომ წავეკითხოთ ეს ძალიან მცირე გამონათქვამი კათოლიკოს პატრიარქ კირიონისა. 20 წლის განმავლობაში დაშურებული ვიყავი სამშობლოს, ბრძანებდა კათოლიკოს პატრიარქი. შორიდან თვალყურს გადევნებდით, ვფიქრობდი ამ ხნის განმავლობაში თქვენ საკმარისად შეიგენით საქვეყნო მოვალეობა, მაგრამ როგორც ახლა ვწმუნდები, თქვენ უფრო დაქვეითებულ ხართ და დაქსახსულ ხართ. თუ ხელახლა დაიბადებით, თორემ სხვაფრივ თქვენი გამობრუნება შეუძლებელია. კირიონი მოკლეს. ის დასაჯეს იმისთვის, რომ უანგაროდ მთელი გულით თავგანწირვამდე უყვარდა ქვეყანა, რომელსაც საქართველო ჰქვია. მეოცე საუკუნის გარიჟრაზე ჩადენილი ეს ორი მკვლელობა, ილიასი და კირიონისა, რაღაც ავის მომასწავებელ სიმპტომს გამოხატავს,
რომლის ამოცნობაცა და სახელდებას ჩვენ აუცილებლად სისხლხორცეულად გვჭირდება, რათა აღარასოდეს აწმყოსა და მომავალში სიკვდილით არ დავსაჯოთ ისინი, ვინც მარტოვდნენ ჩვენი სიცოცხლისა და ბედნიერებისათვის იცხოვრნენ.